შემდეგი ქვეთავი ეთმობა იმ 900-მდე ადამიანს, რომელსაც მართვის მოწმობა ჰქონდა ჩამორთმეული და არჩევნების გზით დაიბრუნეს. ამ შემთხვევაში მოქმედების სქემა იგივე იყო. პარტიის სასარგებლოდ ხმების მობილიზების სანაცვლოდ ქართული ოცნება ამპირებისთვის შეჩერებული ჩამორთმეული მართვის უფლებების აღდგენის საქმეს უწევდა ორგანიზებას. ხოჩა მართლა ყველაფრიდან გამოწურ ეს ხმები, ყველაფერს მოედნენ. ძალიან გამიკვირდა ჩაჭრილ ეროვნულებზე, რამდენჯერმე ჩაჭრილ აბიტურიენტებზე რო არ დაჩალიჩნენ. მათ შორის ერთმა მოთხოვნამ მიიქცია განსაკუთრებული ყურადღება აქ, ჩამორთმეულ მოქალაქეების განცხადებებს შორის. ერთ მოქალაქეს ჩამორთმეული აქვს მართვის მოწმობა, მაგრამ ვადა გაუვიდა უკვე სასჯელს. შეუძლია მართვის უფლების დაბრუნება, ოღონდ სთხოვენ დინამიურ შემოწმებას ნარკოლოგიურში. და ტიპიკი ითხოვს ამ შემოწმების გარეშე დაუბრუნონ. მართვის მოწმობა. და ამაზე წერილს წერს შინაგან საქმეთა სამინისტროს გენინსპექციის უფროს. რავი, ევროკავშირის კანდიდატ წევრის სტატუსი კი არა, ამ ქვეყანაში რანაირად თენდება.